Nu izianet energovels. Bovinanie. Astrologii gvaptkhileben. Visat daujakheba gindat dabnelebis koridoris dros mikreveps da katastrofebs. Unda gveshinodes amis. Khakhvis da nevris purse. Unda gadaiqaros nagavshi. Sashishi periodebi. Chavi magistvis anathemaze gadatsema. Demokmedeba adamianemze. Jini. Ginia. Jado. Cum e gogaptkhile? Adamiani romeli iqo tsakceuli, golukapikebi airet misgan. Mistikuri tarigebi. 12, 12, 12. 23 კონტრაქტს პირდაპირ შავძალასთანებს და დაუჯერებელი მოვლენები ჩაგდეს მიწაში არმული ცოდვებს შეეყოლება მტრები და ამდღისმენი ამდენია ქველები შემოესევია ასტროლოგის ბეჭედი მჭირდება რისი გუჯერა ადამიანები მებმებიან ვინც აზომბირებ რაში მადგია გარიგება არის გიხდიან ბუ რელიგია თუ მისტიკა საწერია სა ბიბლიაში პირველ გვერდზე ძვავე დაპირისპირება სტუდიაში მე ვამპირი ვარ თუ დონო რაც გავაჟღერეს მართალია თუ არა ზრდილობა ცოტა არ გაგაჩნია სამშაბათს 22 საათზე მოხდება და ამიტომაც ვიძახი ამას შოკის მომგვრელი წინასწარმეტყველება ეგ უნდა არ გამართლდეს ღამის პრაიმ ტაიმი როსტავიორზე